ეს ვიღაცა წაი სადიღებს შენი ოპერატორი შენი ოპერატორი არის ზაგ შენი ოპერატორი არის ბახო ჩადი ქვეშ აკავა დაიჭერეს. იმას კიდე დაჭერა უნდა და აფხაზეთში უბრძოდა? ა? სამაჩობლოში უბრძოდა. ეხლა რას აკეთებდნენ? რას აკეთებდნენ? ვინც დასაჭერია ისინი დაიჭირონ. თქვენ ხო არ იცნობით მას? სახელი და გვარი. რა შვარშია ქალო, ყველა ქალბატონო ბოჯის ვიყო თქვენსა. ყველა ჩვენ ჩვენი ძმები არიან, რომელიც აფხაზეთში იბრძოდა. როგორი? ხალი არ შემიშალო, არ გაბედო, პროსტო ხალი რა ხალი. აბა აბა. არ დავინტრიო, გასულ. ხალი არ მოკიდო. ხალი კაცი. ხალი ჩაძე რა. აუჭი ხიყები ნუ. ხალი არ მოკიდო. რა? ბიჭო, აი ბიჭო.